გესალმებით მეგობრებო, მე გახლავართ დავით ბოтковელი და მინდა წარმოგიდგინოთ უშუალოდ криптовалюტების ანალიზი. გაუმძინარეს შექმნელი ვითარებიდან, გაუმძინარე მოლოდინებიდან და ასე შემდეგ. და პლუს ამას, რა თქმა უნდა, მე არ მოყავს ფორმა ესეთ შრაალთ გაკეთებული, ძალიან ნიშუათოთ ვაკეთებ ესეთ ანალიზ. პლუს ამას შემოგთავაზოთ ის მეთოდი, ერთ-ერთი მეთოდი, რომელთა შეიძლება თქვენც ხემძღანელოთ, რა თქმა უნდა და это как даაგურდეთ базарს და სწორედ აი ამ მეთოდის საშუალებით თქვენ ბევრ რამესაც გაიგებთ თორმე სად იმყოფება. ერთადი თემა ეს ეხება, რა თქმა უნდა, ზლიერ ფასებს, ზლიერ ფასებს და შესაბამისად აა ესე ვთქვათ, გეცობინება, თქვათ, სად მოელოდეთ და რას მოელოდეთ და ასე შემდეგ. პირველი რიგში დავიწყოთ ბიტკოინის თემით. ბიტკოინი ჩამოვიდა 20500-დან თ უпроцеბა ქემო ჩამოცდა რა თქმა უნდა. ეს არის დიდი ვარდნა, დიდი ვარდნა და შესაბამისად დღეისთვის რა ჩანს, ეს არის ეს ჩრდილები. ეს ჩრდილები ერთგვარად მაუწებელია იმისა, რომ ჯერჯერობით, ჯერჯერობით ბაზარს არ უშובენ ეს ეს სტრაფათქვევით გაუმდინარ სხვადასხვა ფაქტორიდან. ერთ-ერთი ფაქტორი შეიძლება იყოს ის, რომ ბევრი მყიდველი კიდე გამოუჩდეს ბიტკოინს. ანუ როგორც მაგალთისთვის აი, გამოუჩდა ერთგვარად მყიდველები. ამშიც ვარ დარწმუნებული, უფრო ვიდრე ვთქვა, რომ არაფერი არ კეთდებოდა მან და დარწმუნდი იმის შემდეგ, რაც უფრო ბაზარი წამოვიდა ქვევით და ტრენდი წამოვიდა ქვევით, ახლა შეიძლება იგივე სიტუაცია განვითარდეს. მე ვერ ვიტყვი, რომ ახლა აუცილებელი არის, რომ ბაზარს შეтряალდეს და წავიდეს ზევით. ესეთი რამ შეიძლება არ მოხდეს, ამიტომ ზათიყავით ამისთვის, იმისათვის, რომ ბაზარმა საერთოდ ჯამში აი ა მთლიანობაში მოდი ესე ვთქვათ, ხო, შეატრიალა თავისი თავი, მინიმუმ, მინიმუმ უნდა გასწეს აი ამ ნიშნულს, აი ამ მაქსიმალურ დონეს. და მაქსიმალური დონეს ზევით უკვე, რა თქმა უნდა, განიღილება აი ეს პოზიციები. მანამდე აქ ახლა აი ეს პოზიციები ჯერჯერობით არ არის, რა თქმა უნდა, შეიძლება ახლა გაკეთდეს პატარ-პატარა პოზიციები, პატარა სტოპით, თეიკი 3-ჯერ მეტი, 4-ჯერ მეტი და ასე შემდეგ. არა ინვესტიციები რა მე ამას გულის ხმობ, არამედ უშუალო ტრეიდინგი, რაც რეალობაში უფრო ვთქვათ ამ ეტაპისთვის მისაღები არის, იმიტომ რომ ინვესტიცია აქ, ну, არ ვიცი, ხე რა დონეზე იქნება შესაძლებელი, მიუხედავად იმისა, რომ ბაზარი დაეცა კარგად და ასე ვთქვათ, ბრჭყალებში კარგ ფაზზე იმყოფება, ხო? მოეშვით ამის განსაზღვას, რომელ ფაზზე იმყოფება, თქვენ ეს damage-დეთ. მეორემ თქვენთანგან მაარიცით ესე იგი როგორც მე არ ვიცი ხორმე ხშირ შემთხვევაში, ამიტომ ამიტომ შეხედეთ უშუალოდ მიმდინარე სიტუაციას. მიმდინარე სიტუაცია, იმედი თუ დავფაროთ და მე არ ვიცოდეს ბიტკოინი რომ არის, მიმდინარე სიტუაცია არის სელის სიტუაცია, შესაბამისად ჩვენ უნდა ვივაჭროთ აქსელზე და არა ბაიზე. пайзе ვაჭრობა მხოლოდ და მხოლოდ ай 32000-ის ზევით ანუ 33000-ის ზევით და ასე შემდეგ იქ უკვე გამოჩდება იქ შეიძლება იმასაც გეტყვით რომ შეიძლება იქ მოხდეს ай აქ მოხდეს ესეთქუათ ერთგვარი ცრუ გარღობები და კიდე ახალი ტალღა წავიდეს ქვევით და ასე შემდეგ მაგრამ ნუ ჯერ ეხლა იმყოფებით 21500-ზე ხა 21500-დან რა თქონა კრიპტოვალუტა ყველაფერი ხდება თავისთავად უფრო упро эсэти инструментია криптовалюტა ხო ძალიან ინსტრუმენტია იმგაგებით რომ ძალიან სტрафат მოзраობს ერთიან მეორე მიმართულებით მაგრამ криптовалюტას გააჩნია ესეთი წყნარის სიმშვიდის პერიოდები ძალიან დიდი ხნის განმავლობაშიც ამიტომ ამასაც დაუგვირდეთ რაც შეეხება ეხან дел სიტუაციას თუ გადავხედავ ჩვენი თუნდაც საათიან გრაფიკსაც ძალიან კარგი ჩანს რა მიმდინარებს აქ მიმდინარობს ერთი ძალიან კარგი ესე ვთქვათ ვარიანტი ეს არის რომ ყრიან ბაზარ და ბაზარზე ყრიან ესე ვთქვათ მყიდველებს, ანუ იყუებენ მყიდველებს პირდაპირ გაგებით და მეორე მხრივ стоповენ გამყიდველებსაც და უნდათ რომ ბაზარი დაცალო. ერთი ერთი მხრივ აშ ჩანს ახლა. ამ ეტაპზე აი ამ სანთლებით და ასე შემდეგ. მე რაც მქონდა პოზიცია გახსნილი ну стоп и годузия цаугебельში რა თქ უნდა და აი ამან გამितीშა აი ამ სანтелმა გამितीშეს чёмសារფერე არის ყო უბრალოდ მაინტერესებდა და ასე შემდეგ იმდენად უაზრო სიტუაციაში ვიყავ შესული მე თვითონ გამიგვდა რომ შევედი ხო 아무том დღეს მდგომარეობით რომ ვთქვა რომ აი ესეთე აჭიტირება ეციან საერთოდ რა და თქვენ ამას არ აყვით მე უცებ აიხა გაჩერდა ბაზარი, აუცილებლად წავაზევით. არაფერი არ წავაზევი ჯერჯერობით. ახ აქ არაფერი არ ჩანს ესეთი. ბაზარი წავაზევით, როცა ჩამოაყალიბებს სტრუქტურას, როცა ჩამოაყალიბებს აა ესე ვთქვათ, შეცვლის თავის ხედვებს მარტივენით რო გითხრათ, ხო? ანუ დაღმავალი სისტემიდან წავა აღმავალ სისტემაში. შესაბამისად, ახლანდელი სიტუაციაში ჩანს მხოლოდ ერთი რამ, რო ბაზარს წლიან залян мқიდველებისაგანაც და გამყიდველებისაგანაც აა და აი ცოტა ფრთხილად ვიყოთ ბიტკოინზე. ცოტა კი არა, კარგად ფრთხილად ვიყოთ ბიტკოინზე, ძალიან დიდი ზრу გარღობები, ცუდი ზრу გარღობები დააჩნია. აა ჯერ დაწყნარდეს ბიტკოინი და იმ холоდაм холоდ ამ შემდეგ შეგვიძლია გავაკეთოთ რაღაც. რაც შეეხება кардаნოს кардаნოზე ერთგვარად უფრო სტაბილური სიტუაციაა. მინდა გითხრათ, იმიტომ რომ ბაზარი იმყოფება ასეთ ფლეჩში. თან ყველას საინტერესო კარდანოზე ხომ ხდა ის, რომ ბაზარმა გააჩერა თავის თავე, ანუ მინიმუმები გააჩერა. აა მოდით ახლა ცოტა სხვა კუთხითაც შევხედოთ, ხო, კარდანოს. კარდანო იყო 2-3 დოლარამდე იყო ასული. და ამჟამად იმყოფება 50 ცენზე, 51 ცენზე. ну это э ситуацияrandomat gamudgeba da tu tsarsul istoriase ega beurs uqvars forme tsarsuli istoriits saubari magra munda gaithvalisi rot ertirame protsats istoriaze gok saubari mitumet es zalyan tsarsuli istoriaze vo amshemtkhovashe 2021 tseli artsise zalyan tsarsuli istoriya magra es protsa akhtoma moxta da ase shebdek magra ak sva pirobebi arsebobda აი ესეც გავითხოლეს წინ. აქ სხვა ტენდენციები არსებობდა. აქ სხვა მიმართულებები და ფიქრები არსებობდა. დღეისთვის აბსოლუტურად სხვა მიმართულებები არსებობს. სხვანელი ტენდენციები არსებობს და ასე შემდეგ. ამიტომ ნუ დაუჯერებთ ერთი მხრივ მას, რომ кардаნო და თუნდაც سول ერთუთით რა ქვია მას,suma ავიწება سولანა. ხო, سولანას აი საუკეთ კრიპტოვალტა აუცილებლად ავარდება ზევით რაღაცას იზავს და ამ შემდეგ. მოდით რა ჯერ ჩამოაყალიბო სტრუქტურა, ჯერ არაფერი მაგ დაგვარი არ ჩანს. ამ ეტაპისთვის რა ჩანს? ეს არის დაგმავალი მიმართულება უბრალოდ განსხვავებით ბიტკო ბიტკოინისგან, აქ რატომღაც აი ესე კარგად დაიჭირეს ფასი, ანუ ძირი ამ შემთხვევაში დაიჭირეს. ეს ძირი ამ შემთხვევაში არის, აი ძირთადად აი აქედან მოდის უფრო აა, ცოტა ესეთი წარსულიდან. ეს არის შიდა მინიმუმი, ეს არის რაღა დიდი მინიმუმი და ასე შემდეგ. აა და ეს არის low-aris 45 ცენტი. აი აქ რაც ჩანს. ახლა سولანაზე, ხო, ну აქ კიდე ერთი დავუმატებ, რომ მოსალოდნელია ერთგვარი პინგ-პონკის ვარიანტი, ან ტენისის ვარიანტი როგორც გინდა დაარქვით, მამას არსებითი მნიშვნელობა არ აქვს, მე შეიძლება თუ წენ უბრალოდ ამ ტერმინს მეტი არაფერი შეესაბამისად შესაძლებელია ესეთი ფლეტური მოძრაობა განვითარდეს. سولანას რაც შეიძლება ვიმოقفებით ასევე დაღმავალ ტრენჩი არანაირი აღმავალი ტრენდის საფუძვლებიც კი არ არსებობს და შესაბამისად ველი კიდე დაიწფოს დაღმავალი სლა. მინიმუმ سولანა რაც შეიძლება რო გაარღვის რო რაღაც შეიძლება ჩავთვალოთ ეს არის აი ეს ანთელი ხო ეს არის აა, ნუ 60 დოლარს უნდა მიაღწიოს ფასმა. 60 დოლარს უნდა მიაღწიოს. მანამდე სტრუქტურა გარეგნული სახე, მაქსიმუმ მინიმუმების ცვალებადობა, რომელსაც გავიzaghi უკვე მრავალი წელია უკვე. დავიხალია მის გაძაღლებთ, მაგრამ შეხედეთ, მაინც მაქსიმუმ მინიმუმების ცვალებადობას. მაქსიმუმ მინიმუმების ცვალებადობა მოდის კვეით. აქ შეიძლება ბაზარმა აციოს თავის თავი რაღაც ახნას და ასე შემდეგ, შეიძლება აი მაქსიმუმს მიაღწევოს ან 45 დოლარამდეც კი მივიდეს ფასი, მაგრამ ეს დედა თავაფერს არ ნიშნავს ამ ეტაპისთვის. ამიტომ როდეს თუ თუ ჩვენ გვინდა რომ დავინახოთ რომ თქვა ბაზარი მოტრიალ და აქაც ასევე რაღაც მაქსიმუმი უნდა დაარღვის. დღეისათვის სტრუქტურა მიდის ქვევი, დღეისათვის არაფერი განსაკუთრებული არ ხდება. ერთადერთი რაც შეიძლება ვთქვა რომ ხდება ეს არის True gargoyles, ძალიან ცივი True gargoyles მინდა გითხრათ. ა ეს არ არის კარგი ესეთი საინტერესო თუ გარغوები და ასე შემდეგ ბაზარი სანამ მივიდა აი ამ ფასამდე მანამდეც ქისტი მოძრაობა ერთი და მეორე მიმართულებით და ახლაც ოთცაც მივედით ამ ფასამდე ახაც ნუ იგიემ დგომარეობა გვაქვს რა შეიძლება მითქვათ ამიტომ ამიტომ ძიდათ აქცენტს ბაიზე ნუ გააკეთეთ солтруат акцентის გაკეთება ბაიზე არხეს შემდეგი კოსმოსი მმ კოსმოსი მე მახსოვს კომუნისტობის დროს იყო ესეთი პაპიროსი არმოციო ციগারেტი ესა ყოველას დიდი ჯავრთელობისთვის სამწუხაროდ მომწველი ვარ თქვენ გაუფრთხილდით თქვენ ჯავრთელობას ხო კოსმოსი კოსმოსიც ქვევით მოვიდვართ უბრალოდ აი ნახეთ سولანა და კოსმოსი გაგორდეთ როგორც სანთლებია, თითქმის ერთレイ ანალოგიური სანთლებია, ხო? აა ფიქრი ბაიზე არა შეიძლება და ფიქრის 셀ზე ეხლა გინდა თუ არა ეხლა შეواردდეთ 셀ზე, რა თქმა უნდა არა. ყველა криптовалюტაზე ეხლა შეواردნა არ ხდება. ბაზრები ძალიან მე ასე ვიტყოდი, რომ ძალიან ნეროზულები არიან. ამიტომ მოდი ცოტა დაწყნარდეთ ეს ბაზარი და მყოლოდ მყოლოდ აა მერე შევაფასოთ სიტუაცია. აკაც იგივე ა სიტუაცია არის. ა პოლკადოტი, რაც შეიძლება პოლკადოც, ну, როგორ გითხრათ რა, აი ძალიან ძალიან ისტორია ა არ მაქვს მე, მაგრამ, ну, რასაც ვხედავ, 33 დოლარიდან 7-8 დოლარამდე ჩამოスლა. კატასტროფის ტოლფასი არის ეს, რა თქმა უნდა, ამ криптовалюტებში. აი სიტუაცია ესეთია, რაღაც კორექცია, რაღაც ხალხის შევარდნა ბაზარზე როგინდა თუ არა დაბალი ფასია და ეს როგორ დასრულდება, კაცმა არ იცის. ფრთხილად იყავით, ფრთხილად მოეფყარით აი ესეთ მომენტებს. როდესაც ბაზარი ერთი გახსოვდეთ, ხო ეს მე ამას master class-ზე ყოველთვის ხსნით ხოლმე. და ამას თავში ქთავსი გააჩნია. აა ჩვენი ბუნებიდან გამომდინარე. როდესაც ბაზარი არ იძურის, საერთოდ. აი სწორედ machinery შესვლის მომენტი. როდესაც ბაზარი უკვე დაიძრება ხო აი ეს ერთგვარ შეიძლება ნიშნავდეს რომ არასწორი მიმართულებითაც შეიძლება წავიდეს ბაზარი. ამიტომ მანამდე სანამ არ დაწყნარდება ბაზარი ხო აი ცელზა შევიდე? ისმის შეგეთქوار მუ დაწყნარდეს ბაზარი. ხოლო და მხოლოდ ამის შემდეგ გადაწყვეტ ცელზა შევიდეთ თუ ბაიზე შევიდეთ. აი ხა გადავიდეთ იმ თემაზე რაც მე გითხარით, ხო? საკმაო საინტერესო თემაა რეალობაში ეს ერთ-ერთი მომენტი არის, რომ გავაოლოთホルმე დიდი ესე ვთქვათ, კარგ ფასებზე ხაზები აი ეს მარტივად რომ ვთქვათ, აა და მეરે დააკვირდეთ ამ ხაზებთან მართებაში ბაზარ როგორ იქცევა. ანუ ჩვენ რეალობაში და ყველგან, სადაც არნა წაიdevkitოთ, გაქვთ ერთი რამ, რომ ну ყველაზე ესეთი მაგარი ა მყარი და ასე შემდეგ, ძინა ყობა მყარდაწერი ხარდაჭერის დონეები არსებობენ მხოლოდ და მხოლოდ ბაზრის შემოტრიალების ადგილებში. ანუ მაგალითად ააქსაიდანაც ბაზარმო მერე ზევით დაიყвана მოძრაობა. მაგალითად ააქსაიდანაც ბაზარ ჩამოვარდა და ასე შემდგომ. ბევრი არის ესეთი ვიდეო შეგიძლიათ ნახოთ მეც სამაკ ამის შესახებ გადაღებული, შეგიძლიათ შემთანაც ნახოთ, რომ ესე ვთქვათ, მოტრიალების წერტილები არის ერთ-ერთი ძლიერ წერტილები. რა თქმა უნდა ეს არის ერთ-ერთი ერთ-ერთი კი არა შეიძლება იყოს ერთადერთი ესეთი უძლიერესი წერტილები, იმიტომ რომ ბაზარი, როდესაც ტრიალდება, მას გააჩნია რაღაც საფუძველი. ეს საფუძველი არის რამდენიმე შესაბამისად ამ საფუძლებზე ახლა ვერ დავიწყებთ საუბარს. მე რიסי განხილვაც მინდა ამ ეტაპისთვის. ეს არის დიდი სანთლის ეფექტი. ანუ ბაზარზე როგორციც დაირო თუ დააკვირდებით ვიზუალურად მოდი აირო დავაკვირდეთ ხო ვიზუალურად იგივე ბიტკოინს მაგალითად და გავავლოთ ხაზები დიდ სანთლებზე დიდი სანთლად რა ეხა ისმის შეკეთვა ხო დიდ სანთლად რა ჩავთვალოთ დიდ სანთლად შეიძლება ჩავთვალოთ ისეთი სანთელი რომელიც ვიზუალურად მინიმუმ განსხვავდება სხვა სანთლებისგან იმით რომ ის არის რამდენჯერმე დიდი ფენა თქო თუთი სანთლის ხუთი სანთლის ხუთ სანთელს რო შეხედათ აი ძენა სანთლებთან შედარებით რამდენჯერ მე დიდია, მინიმუმ 2-3 ჯერ დიდია. აი ასეთ სანთელი მაგალითისთვის ახლა რასაც მე უცხებ, ვაკვირდები. არის მაგალითად აი ეს სანთელი, აი ეს შავი სანთელი. ხო? რატომ არის ეს შავი სანთელი ჩემთვის გამორჩეული? იმიტომ რომ თუ შეხედავ დანარჩენ სანთლებს, ეს დანარჩენი სანთლები 2-3 ჯერ მაინც ჩაეტევა აი ამ სანთელს. ესაბამისად, რადგანაც დიდია, ну, криптовалюტაზე ცოტა схვანაერად მუშაობს ეს биржа, ცოტა განსხვავებულად მუშაობს ეს биржа ჩემი აზრით, და ამიტომ მე როცა დაუკვირდი ამ ფენომენს ერთგვარად დიდი 산თლების ფენომენს, მივხვდი რომ აქ არის ერთი ძალიან, ესე ვთქვათ, საინტერესო ლოგიკა. და ეს ლოგიკა რაში მდგომარეობს, ხო, რადგანაც ბაზარი დაიძრა ესეთ დიდი 산თლებით, რა თქმა უნდა, იქ არის დიდი მოცულობა. მოცულობა ეს ნიშნავს ბევრი ყიდვა გაყიდვას მარტივად რომ ვთქვათ ხო? ანუ აქ განხორციელდა ბევრი ყიდვა გაყიდვა. ანუ ამ სანთელში დაინტერესებული ხალხი არის. აა მოзраობს თუ არა ბაზარი მოცულობის გარეშე? ანუ დაბალი მოცულობით, ხო? უბრალოდ მოცულობის გარეშე ვერი მოзраოს, მაგრამ აი დაბალი მოც რა თქმა უნდა მოзраოს და შეიძლება უზარმაზარი სანთელიც კი დახატოს. აა მოცულობის გარეშე, ანუ დაბალი მოცულობით, როდესაც მოзраოს ბაზარი ритિયас ეს გამპირუბებული ხო პირველ რიგში იმით რომ მოპირისპირე მხარე მოპირდაპირე უბრალოდ მხარე ანუ ამ შემთხვევაში ანუ ყიდველი ან გამყიდველი შეიძლება საერთოდ არ უქმნიდეს ძინა აღდეგობას ყიდულს და გამყიდელს ან თუ ბაზარი მაგალითისთვის მოდის ქვევით მოდის ქვევით ხო და აქ მოცულობა არის პატარა ანუ ნავაჭრი ესე ვთქვა მარტივიენი თო ვთქვა ხო არის პატარა ეს ნიშნავს ერთგვარად იმას რომ ყიდველი არsadar არის თითქმის ცოტა მყიდველია да, чтобы вам сейчас эти всякие нескончательные quidva gaqidvebi ar mimdinareobda am santalshi. Да, შემდეგ შეიძლება ай патара эсет сантели გამოчנדэс და ай ამ სანთელში უკვე, эсет, თქვათ, гачდეს დიდი უديدესი მოცულობა და ასე შემდეგ. Тунца, тунца, როგორცაც დავაквиર્დე айმ dit santleps, უშუალოდ криптоვალუტაზე, მეუფთი, რომ ძალიან კარგათაც მუშაობა. Эс არის ჩვენთვის შეიძლება იყოს ჩვენთვის ერთგვარი гзамклеви. თუ მაგალითისთვის მივუ აი ამ დიდი სანთლის high-ზე და low-ზე ფასი, იქ შეიძლება ფასმა რაღაცა გააკეთოს. და იქიდან შეიძლება ფასმა მეორე დაძრას თავისი მოძრაობა ან ახმოვალიან და ახმოვალი მიმართულებით. მაგალითისთვის ავიღე დიდი სანთელი. მაქს ფასი, low და ამ low-ზე გავაოვლე ხაზს. ერთ წუთეთ работо. Ну, хотя суusztats istoriy dararis gavlebuli, magram aris gavlebuli. Ai rogor chevatpet, kho? realurat, rogor chevatpet. Upro akhetat shegvizledo. Ta rogor zatpobt, nakhet, ertguarat ayem Santelma, Santelis low gadačrafasi. Ano gadačrafas nishnavs, ro ერთ ციფრში მოქმედია ფაქტიურად მე რე დანარჩენი სანთლე ეს რას ნიშნავს ეს ნიშნავს მარტივ რამეს იმ შემთხვევაში თუ ფასი იმყოფება ამ ფასის ზევით ანუ ამ დიდი სანთლის ზე ის ამ შემთხვევაში લોუს ზევით თავისთავად ეს განიხილება როგორც ბაის ბაზარი აქ რა თქმა უნდა უნდა გochondes ასევე სხვა ფასების შეხება ამ სანთელ ამ ფასთან და მეორე საკითხი ხო, რომდესაც ვარღვევთ ამパス რა ხდება? აი, რომდესაც ვარღვევთ ამパス ხდება wardn. ანუ თუ მაგალითად მე ჩავთვლი რომ აი ამ სანთელში ხარ ხი დაინტერესებული იყო, იგივა გაყიდوبت და ასე შემდეგ, თავისთავად რომდესაც ფასი გაცდება ამ სანთელს, აი დაააკვირდით, ეს ცდება aufs santels, ხო აი ამ santel-ით, რომდესაც გაცდება ამ santels შემდეგ რასაც ველოდებით, ანუ დაიხურება, გაცდება, ნიშნავს დაიხურება. ჭრდილს კი არ დატოვებს, უბრალოდ დაიხურება. შემდეგ რასაც ველოდებით, უკვე არის დაღმავალი სვლა, რაც ასევე ესეთი კარგად განხორციელდა. ხო, მოდით ახლა ამ სანტელს არ გააჩნია, მაინცდა მაინც მარტო low-ო, ხო, გააჩნია heights. მოდი გავავლოთ high-ზე. يعني high-ზე оптимально рад გავავლებ. Да, акац თუ შევხედავთ, აკაც ძალიან ესეთი მშვენიერი სურათები გვაქვს. რას გულისხმობს ეს მშვენიერი სურათ? პირველი რიგში, ოდესაც გაучთით ამ ფას ოხტა ესეთი იმპულსური სლა. შემდეგ ოდესაც მოვედი ამ ფასთან, აშკარა, სათუა წინა აღდეგობა გაუწიეს ამ ფასთან ბაზარზე და ისევ ზევით წავით. ოდესაც გამოარღوئთ ეს ფასი вардевит, ну, кведа фасамде. Вам შემთხვევაში айм самтлис а діапазонში. Ісев рудесац варговдзевит, ісев імпульсурат мивдіварт та асісемдек да асісемдек да თქვენ შეგიძლიათ ნახოთ, უშუალოდ айაგрахთ. Модეთ ახლა კიდე ვიповот, ხო, рекса, ხო, კიდე ერთი მომენტი, ნახეთ, მე ამ შემთხვევაში, rodeсац უკვე ғаვლებული მაქვს, ანუ сацқиси а сантелия монде इसे დავარქვათ ანუ დედა сантелиა монде इसे დავარქვათ საიდანაც უკვე ივლება ხაზები აი ამ საწყისის სანთლის შემდეგ რაც კი სანთლებია შიგნით მაგალითად ესეც დიდი სანთელია მაგათ ამაზე უკვე აქცენტს მე დედათ აღარ ვაკეთებ გარკვეულწილად შეიძლება ეს ერთგვარად ჩემთვის არის როგორც ში და დონე იმიტომ რომ ეს სანთელი არის ამ სანთლის შიგნით амитом амазе უკვე акცენტის გაკეთება ჩემი ჩემი ხრიდან არ საერთოდ არ ხორცieldeba. აი დააკვირდით ახლა აი ამ სანთელს. აი ნახეთ როგორი სანთელია, ხო, რამხელა სანთელი, რამხელა ჭრდილი აქვს. ბაზარზე თუ ხდებოთ აი ესეთი სანთელი, რომელსაც აი ესეთი грандиоზული ჭრდილი აქვს, რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან ინფორმაციული, ინფორმატიული, როგორ ვთქვა, არ ვიცი სამწუხაროდ. რაც ინფორმაციას მაქვს, რო ინფორმაციული, რა თქმა უნდა, რაც ინფორმაციას მაძლევს მე. ახლა მოდით გავაოროთ. და აღმოვაჩენთ რომ ეს და და ყველა ზე ესეთი ოპტიმალური. და აღმოვაჩენთ რომ აი ამ а, как и вот, а, фасИС гар შემოც, базары אקטებს რაღაცას. ანუ ესეც გამოდგება, როგორც цінагоба, მხარდაჭერის დონე. და თუ, მაგალითად, ამ סנטליס هايზე არ გავאולებთ פאס, તો, უბრალოდ მოხსნით. А як упро ламазат ҷдება, қеланаи ри сурати. Ай дааგორдите, როგორც ламазат ҷдება қеланаи ри сурати. Вот ихла где? კواد გადავხედოთ დიდ სამთლებს და მის მათ ეფექტებს, ხო? აი მაგალითისთვის ერთ-ერთი დიდი სამთელი აი ეს. ო ორ ჯელ მაინც ჯდება ეს სამთლები ამაში. low Да. Мин да ро გადავდო, там потом будешь ты გაყვოვნე სკამო და هاي. Ага, что да даукверდებით? Ну, ძალიან ესეთი მარტივად აღმოაჩენთ, რომ рас расაღმოაჩენთ პირველ რიგში. როგორც კი მივიდა ფასი ამასთან, რა თქმა უნდა შეეკмна დიდი ціна abgesteboba, კიდველების ખરીდან, ანუ ბაზარი არ გაუშვეს კუვეით, მაგრამ როგორც კი გააღრღია, მეરે ხედავთ როგორი მოзраობა მოხდა. ანუ რა გამოდის, რომ dit santleps, dit santleps. აქთ რაღაც განსაკუთრებული მოდი ბჭqalებსში განსაკუთრებული зал. აი ესე დიდი სანთელი სვათაშორის. აქ აქ ძალიან იყო მომათებული აა სიმკათ მოცულობა. და დააკვირდით ახლა აი ამ სანთლის ძირს. და როგორ ეფექტურად მოხდა შემდეგ ward-თან. ო, გამოვარღوئდ, დავხურეთ ფასი ამ სანთლის ქვევით, ანუ ამ ხარდაჭერი ზონის ქვევით და მეരെ ეგრევე მოახდინეთ ward-თან. დღეს მდგომარეობით Bitcoin-ზე ყველაზე ესეთი ძლიერი ფასი, რაც კი, თქვათ, კაპსე გაwatch-ში არის აეს ფასი. აი ეს ასე 4 საათიან გრაფიკზე უნდა შევხოთ, ხო? 4 საათიან გრაფიკზე, აი დააკويرდით 1 1 მინდოდა ეს მეჭვენები ნახო. მე რა თქმა უნდა აქ შევარი ვარ და მაგიტომ ვცეს. აი ეს მინდოდა მეჭვენები, აი დააკويرდით, აი გამოوارგუეთ 0 0 და მე როგორი გავსწორდი, დავდავწნა. მე რასაც ვიძახი ეხლა, რომ ბაზარი უნდა დაწყნარდეს, ანუ კონდაა ესეთი რაღაც მოძრაობები და ასე შემდეგ და بازარმა როგორც კი გამოarღვია ეს ტორნი, ანუ გადაλαხა რაღაც ფარდაჭერის ზონა, მეરે დაწნა. დაი ახედან უკვე იყო სელზა შესვლა. სელზა შესვლა და ხედავთ მეરે რამხელა ტრენჩი ჩახვდებოდით, ანუ ეს არის 4 საათიანი გრაფიკი. ახლა რო დავაკვირდეთ მაგალითად დღევანდელ სურაც 4 საათიანი გრაფიკი, მე ბოლო დით სანთელზე, სადაც დიდი სანთელი დამფიქსირა ბაზარმა, დღეს გრაფიკზე აი აქ. აი სანთელზე მინიმუმზე რო გავავლე ხაზს და დავინახავ რომ ამ სანთლის მინიმუმზე ბაზარი აკეთებს და აქცენტებს. ანუ ბაზარი ამ სანთლის მინიმუმიზევით არადივდა. შეიძლება თუ არა ბაზარი მივიდეს ისევ ამ ფასამდე, რა თქმა უნდა შეიძლება. და თუ ბაზარი ამ ფასის გარგვევას ვერ შეძლებს, ზევით ჩვენ ვიხელავ დაღმავალ სვას თანაც აუცილებლად, თანაც აუცილებლად, იმიტომ რომ ჩვენ აქ ბაზარი გეთყვის რომ აქ დგანან ჯერ კიდევ გამყიდველები. რომელთაც უნდათ რომ ბაზარი ჩამოაგდონ კიდევ და კიდევ უფრო ქვევით. აა იგივე кардаნოს მაგალითი. დააკვირდით ეხლა. აი ეს დიდი სანთელი, ხო? აი დიდ სანთლებს ვეძებთ, ხო, რა თქმა უნდა. აი ეს დიდი სანთელი, ერთი დიდი სანთელი. შეხედეთ მაქსიმუმს. როგორია ესეთი კარგი მაქსიმუმი, ხო? 4 საათიან გრაფიკზე ნახეთ. باز阿里 მივიდა ამ მაქსიმუმთან, ცუ გარღობა გააკეთა, მერე დაწყnarda. ანუ, აღარ გარბოდა ზევით ქვევით და წამოვიდა მერე ქვევით წnard. დააგორდით, აი ამ დიდ სანთელს. მინიმუმს. რა ხდება დღეისთვის? მოდით 4 საათიან გრაფიკზე შევხვდეთ. აი დააგორდით. ნახეთ, აა როგორი სიურათი არის, ხო? გავავლე ხაზი დაsustatayam pastan ratom gatsesi magnitivitizidaus magnitivitizidaus moxta charqova da ese zevi tslo anu es kide tsalke tsalke mudesi mitqodi paterni aris romelits ertgard gulisqovda ro zevi tsavido da pastan amdula zevi tsavida pasts shemdeg chamovardnis shemdeg ra xteba kho ise vam pastan gavcherdit da ekhla mozdraobt ampasis garshe manu ჯერჯერობით აკ ამ ეტაპისთვის. ჩვენ არ შეგვიძლია ვთქვა რომ ბაზარი არის დაწყნარებული. ბაზარი იმყოფება მოзраობაში, მოзраობაში იმყოფება ბაზარი. ბაზარზე ახლა ჩვენ არ შეგვიძლია რომ rame nabiji გადაውდკათ. აუცილებელია ბაზარი დაწყნარდეს, ან ამფასის ზევით ან ქვემოთ. თუ ამფასის ზევით დაწყნარდება ბაზარი, მე, ну დიდი ეჭვი მაქვს რომ بازარი წავიდეს აგმავალსულაში ოღონდ რა თქმა უნდა აი ამ მაქსიმუმამდე რიסי დანახვის საშუალებაც ახლა მაგ. ნუ ეს ყველაზე უახლოეს აი ამ მაქსიმუმამდე. და თუ ბაზარში ჩამოვიდა და anfasis kweş gafleta დიდი ეჭუ მაქრო ისევ გააგრძელებს მოძრა. სოლანა. აი ესე დიდი ფასი დააკვირდით არის ეს ხო ეს სანთელი ნახეთ амხელა სანტელიას, ამხელა ვარდნა გააკეთე. და შეხედეთ როგორი ლამაზი სურათები. პირველი, ბაზარე იმყოფებოდო 다იმონდით დაიწყოთ. ბაზარმა, როდესაც თავის თავი დააფიქსირა, შემდეგ ნახეთ, ვერცერტმა სანტელმა ვერ Dachura თავის თავი ყოვით ან 4 საათიან სანტელზე ახსაუბარი. ვერ Dachura ყოვით То есть, первый ладве gwachena fasma, rom es aris, esu vot, rtuli fasi pazres. Chemdeg mohta esu vot gadargova, gadmurgova am fasis, ro upo dakarga tavisi interesi ertvara, cheileba chaitvalos da bolos akro tsamo vidit, kwevit maints gatestva moachtinak, ai dakvardit am santels. Ve ubraut am santels, da akvardit, me shevechtebi gada video. Nahet rogori ai es ეს მომენტია, ხო, გატესتوا გააკეთა. რამდენიმე სანთლით გააჩერეს და მერე დაწრეს თავი მოძრაო. ანუ ვაჩვენეს, რომ უკვე ზევითაც ვეღარ მივდივართ, ეს ფლიანობაში არის. სრულ გარღვა აქ მოვეჭიდეთ, რაღაც ფას, აქედანვე დავეწეთ. დაყიდვების განხორციელება და ბაზარზე გამოდება დაღმავალი მემართა. კოსმოსთან შეხედეთ როგორი ლამაზი სურათია აქაც. ყოლაზე ესეთი დიდი სამთელი, ხო, გამორჩეული სამთელი ამ შემთხვევაში. ხო, აი ეს არის. აქ დანარჩენი კი აი აქ იყო, აი ესეთ გამორჩეული სამთელი, მაგრამ აი უახლოესებს, უახლოესებს გაჩვენებთ ახლა. და თქვენ შეგიძლიათ ისტორიაზე გასინჯოთ ეს ყველაფერი და მიხვდებით რომ საკმაოდ კარგი ვარიანტია სავაჭრო. ак рачался мартивый рагаца шанс ром в первый ракши фас спец ичерднен зуста там фасе да гарговы всемдек исев могта ам фасе реагиреба да холодно холодно ам всемдек замови да базари кхой 4 чатиян графиксе шеухедаут сурац ак саертот упро ламази суратия ай цамосвлис цин рогор дацнарда базар Колка дот. А батон. Ра сурати гоакхла Колка дотзе батон небо да кал батон небо базари мивида аям злиер паста. Чеسبابми сад радганц базари мивида аям злиер паста нахла велодебит ра икне. Ано ак чвен асъ вткват მოახდენთ ამ ფასის ქვეშ გამყარებას თუ ზემოდან გამყარებას, აი ესაა საინტერესო. აი ამ პოლკადოცზე ხო, აი ეს სანთელი მარტო ქვედა ფასი, ამ სანთლის ქვედა ფასმა არის მუშაობა მართ. შეხედეთ, როგორ კარგად იმუშაოს ზედა ფასმა, ანუ ამ ხელა ახტომა ქვედა ფასს, მაინც და მაინც აქ გაჭერდა პატარა სრო გარგვევით. მაინც და მაინც აქ შეჭერდა ესე ვთქვათ, სუსტი დარტყმით. აქაც პატარა სრო გარგვაა, ესე ვწამოვდი. 4 საათიან გრაფიკზეა ბატონო. აი რამშელა, სამთელია და აი აქ ჩერდებით. აი საათიან გრაფიკზე უფრო ესეთ სურათი ახეტავთ. გორ სურათი. ანუ ერთხელ დავარტყით, გავჩერდით, გავარღვიეთ კიდე და ისევ დავარტყით, მეორეთაც გავარღვიეთ კიდე და ჩერდინი დავტოვეთ. ანუ ამით რიסי თქმა მინდა, მეგობრებო. მინდა ესეთი მარტივი რაღაცის თქმა, რომ ოდესაც თქვენ ააჭროთ серво не бісмер біржაზე амаса арапნიშнелობა эс ткен да аркмовт амас пот биржаас да аркмовт инвестиребасац ано мимртулебас да азе шемдек твен рагацас уна чаежитут аи ахла мерац гачვენет хо эс арис ерт-ерти умартивеси методди ерт-ерти умартивеси методди ушорт криптовалютазе расац ме ваквердеби аи диди самтлебит диди самтლების ефект და შეგიძლიათ ეს გამოიყენოთ როგორც ესე ვთქვათ, საсиგნალო ფასად, უშუალოდ საсиგნალო ფასად. და, შესაძაც ბაზარი MiWamp-დან დააკვირდეთ უშუალოდ რასაკეთებს ბაზარი აი ზუსტად აი კონკრეტულ ფასთან. აი ხა როგორც არის, იგივე ამ криптовалюტაზე, ხო? როგორც არის Polkadot-ზე. დააკვირდეთ, რა მოხდება აქ. თუ ბაზარი, თუ ბაზარი აქ დამშვიდდა ანუ დაوارწით, ვერ გავარღويت, მსურ გარღווה გავაკეთეთ, პატარა ჭრდილი დავტოვე და უბაზარი ამფასთან დამშვიდდა. ხო? დიდია თან ქვემოდან დამშვიდდა. დიდია იმის ალბათობა, რომ ბაზარი დაძრაოს თავის თავს დაღმავალი მიმართულებით. რა თქმა უნდა აქ კიდე არის რაღაც ნიუანსები, რომელსაც ახლა ვერ ჩავყვები ამ ნიუანსებს, მაგრამ საერთო ჯამში თქვენ შეგიძლიათ მარტივად აიღოთ ნებისმიერი криптовалюტის, ну, ამ შემთხვევაში უკეთესია რა თქმა უნდა Bitcoin, იმიტომ რომ ბევრი სულები აქვს იმას. ბევრი манипуляციები აქვს და ამ ყველაფერს დაინახავ თქვენ. ნებისმიერ криптовалюტაში შეგიძლიათ აიღოთ ნებისმიერ криптовалюტაში აიღოთ დიდი სამთლები, ანუ როგორც გითხარით, ორ სამჯერ მეტს უნდა ჩაედიოს ფინა სამთლები, რომ ეს არის მართლა, იცით როგორი სამთელი უნდა იყოს ეს, რომ ეს არის ნამდვილად ესეთ კოთ იმპულსური სამთელ. دیدია ესეთი იმპულსური სამთ. შემდეგ დააკვირდეთ უშუალოდ ამ ფასებთან რა ხდება. თუ ფასი არ ყობს ზევით, აი ახლა კონკრეტულ სიტუაციაში რა არ ღვიოს ზევით და ზემოდან მოხდეს მასე დარტყმები და ਵღარ ჩამოვიდეს დაბლა. აწყობთ ეს გამშვიდდეთ და ასე შემდეგ. دیدია იმის ალბათობა, რომ ბაზარი წავიდეს ზევით. ოღონდ ჯერ როგორც აგიხსენით, тренდი არის დაღმავალი და ეს იქნება კორექციული სვლა. და თულ ბაზარი, აი ამის ქვეშ ამ სანთლის ამ ბოდიშ ფასი ფასის ქვეში, ესე ვთქვათ, გამყარდა, ماشي დიდი ალბათობა იმისა, რომ ბაზარი წამოვა ქვევით. აი სულ ეს იყო, მეგობრებო, რაც მინდოდა მეთქვა. აა აუცილებლად გაუმეხმაურეთ, ესე ვთქვათ, კომენტარებში დამიწერეთ. აა რა თქო უნდა როგორი სიტუაციებია თუ გნებავთ მომწერეთ пиратში თუ ცოტა ესეთ რთულ მდგომარეობაში ხართ იქნება და იქნება და რა მე აუჩი ცოტა მეჭובה ხოლმე ასეთ სიტუაციებში მაგრამ ნუ გადავხედოთ ხო სურათებს და ასე შემდეგ რა შემეხმიანეთ იმედი არის რომ ყველაფერი კარგად გაქვთ да, имедея, ро, ყველაフェрисе იქნება, როდესაც თქვენ გგონიათ. Каргите, მეგობრებო, მე აქ დაგემშვიდობებით. გამოიწერეთ ჩემი YouTube არხი, იმედია თქვენ გესარეს საინტერესო. დამილაიქეთ, დამიწერეთ კომენტარები და ასე შემდეგ. და ნუ მე არ დამავიწყდა ის შეპირება, რომ რამდენიმე ესეთი მეთოდი უნდა ჩავწერო, matcher's ინდიკატორული მეთოდი. უბრალოდ ბოდიშს მოიხდით ამისთვის, ჯერჯერობით ვერ ჩავწერ ეს ინდიკატორული მეთოდი და უახლოეს მომავალში გექნებათ ეს ინდიკატორული მეთოდები. ანუ საერთო ჯამში რა არის ინდიკატორია ესეთი. ესეთი სწრაფით მინდა გამოვიტანო ეს თემა. ყველა წარმატებას გისურვებთ, მეგობრებო და გმადლობთ ყურადღებისთვის.